საბჭოთა ოკუპაციის დღეს საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი ახალი ინიციატივით გამოდის. ლეიბორისტული პარტია ქმნის საზოგადოებრივ კომიტეტს, რომლის მიზანია მსოფლიო საქართველო აღიაროს როგორც გენოციდის მსხვერპლი ქვეყანა. 21 წელს რუსეთის და თურქეთის ოკუპაციის შედეგად დავკარგეთ საქართველოს ტერიტორიათა მესამედი და რასთავარია თითქმის საუკუნე დავკარგეთ დამოუკიდებლობა. დღევანდელი ოკუპაციაც, აი 25 თებერვლის გაგრძელება და მეტი არაფერი. ჩვენქმნით სპეციალურ კომიტეტს იმისათვის, რათა მსოფლიოს ყურამდე მივიტანოთ ქართველთა მიმართ გენოციდის მრავალ ათასწლოვანი პრეცედენტი და მივაღწიოთ იმას, რაც შეძლეს ებრაელებმა და სომხებმა.